აქვს თუ არა უფლება ბ კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მქონე მძღოლს მართოს ბ კატეგორიის ავტომობილი მისაბმელით, რომლის ნებადართული მაქსიმალური მასა აღემატება 750 კილოგრამს, მაგრამ არ აღემატება ავტომობილის დაუტვირთავ მასას, თუ ასეთი შემადგენლობის საერთო ნებადართული მაქსიმალური მასა არ აღემატება 3.5 კილოგრამს. სატრანსპორტო საშუალებები იყოფა კატეგორიებად. ბ არის ავტომობილი, რომლის ნებადართული მაქსიმალური მასა არ აღემატება 3.5 ტონას და რომლის დასასხდომი ადგილების რაოდენობა გარდა მძღოლისა არ აღემატება 8-ს. აგრეთვე ბ კატეგორიის ავტომობილი გადაბმული მისაბმელთან, რომლის ნებადართული მასა არ აღემატება 750 კილოგრამს თვითონ მისაბმელის, ან ბ კატეგორიის ავტომობილი გადაბმული მისაბმელთან, რომლის მასა აღემატება 750 კილოგრამს, მაგრამ მთლიანობაში ამ შემადგენლობის მასა არ აღემატება 3.5 ტონას. იმ შემთხვევაში, თუ ასეთი შემადგენლობის, ანუ მისაბმელიანი ავტომობილის საერთო ნებადართული მასა არ აღემატება 3.5 ტონას, ბ კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მქონე პირს შეუძლია მართოს. სწორი პასუხია მეორე, აქვს უფლება.